მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო ოქროს ბორბალი. Არა, წლის ბორბალი, წლის ბორბალი. აი ეს ტარო. Ასე თემაზე. ტაროს გაშლა სიტუაციაზე, თქვენ ცხოვრებაზე, როცა აი ყველაფერი ისე აეწყობა როგორც თქვენ გინდათ. Ნახოთ. Რამდენად არის პერსპექტივა, რომ ყველაფერი ისე აეწყოს, როგორც თქვენ გსურთ. Შევხედოთ, როგორი მომავალი გელოდებათ. Ესე იგი, თქვენ ეხლანდელი ხაზი, ბედის ხაზი და თქვენი მომავალი. Როგორ ხედავს ტარო თქვენს ეხლანდელ ცხოვრებას და თქვენს მომავალს. Როგორ ხედავთ თქვენ? Ნახოთ. Თქვენს თვალწინ ამოვიღებ არკანებს. Როგორ ხედავთ თქვენ? Ნახეთ. Ბრახტებაკ რა ჩანს აქ? Ეს არის ექვსიანის თასები. აქ ჩანს წარსული. Ეს არის წარსულის არკანი, ექვსიანის თასები. წარსულში მოიაზრება წყვილი, შეყვარებული წყვილი, ძალიან კარგი ურთიერთობა და თქვენ უყურებთ აი ამ ყველაფერს და ეს გახსენდებათ. Ანუ ამის მიხედვით, რისი თქმა შეგვიძლია, რომ წარსულში დარჩა თქვენი სიყვარული, თქვენი ერთად ყოფნა, თქვენი ბედნიერება და აი ამაზე გეფიქრებათ. ნახოთ, შევხედოთ ახლა რამდენად არის პერსპექტივა, რომ ეს წარსული მობრუნდეს. Ანუ ეს კონკრეტული პიროვნება რომ მობრუნდეს. Რამდენად არის ამის პერსპექტივა, ამისი შანსი? Ამისი შანსი. მე-14 არგანი ამოვიდა. Სიტუაცია, რომელიც საჭიროებს გაწმენდას ენერგეტიკულ დონეზე. იცით, ამ პიროვნებას ისევ ახსოვხართ. Ეფიქრება თქვენზე. Აბა ნახოთ, სურვილი არის მისი დაბრუნების. მაგრამ ფიქრობს, მერყეობს. აი ნახეთ, ორიანის კარტი ამოვიდა. მერყეობს ეს ადამიანი. ვიზედაც თქვენ გეფიქრებათ წარსულში. Როგორ იქნება, რა იქნება? Ემოციური გარღვევა. Თქვენი დაშორება მოხდა, რატომ? Რატომ? Იმიტომ რომ ემოციური გარღვევა, რაღაც უსიამოვნება მოხდა. Უსიამოვნება. Შემდეგ ამასთან დაკავშირებით რომელიღაცა იყავით ძალიან პატივმოყვარე და რადიკალური ნაბიჯი გადადგა და ასე ვთქვათ, ჩაჭრა ძაფები თქვენსა და მას შორის. Აბა ნახოთ, რამდენად იყო ეს ურთიერთობა კარმული. შვიდიანის კვერთხები. სირთულების გადალახვა თქვენ შეგეძლოთ. შეგეძლოთ შემოკარგო, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ვიღაცა დაგეხმარათ და თქვენ უკვე გადალახული გაქვთ. ეხლა მარტომ გადალახეთ თქვენ ეს სიძნელეები. როგორც იმპერატორი ქალი, ისე ამოხვედით. Შეიძლება ეხლა ქალბატონზე ვსაუბრობდე, შეიძლება მამაკაცზე. ორივე შემთხვევაში აქ ჩანს ძლიერი ადამიანი. Da, უფრო ზუსტად კი ქალებისთვის არის ეს იმპერატორი ქალი, რომელიც არის კმაყოფილი, ძალიან ისეთი მიმზიდველი, მამაკაცისთვის სასურველი, ჭკვიანი, გონიერი, აგრეთვე ნაყოფიერების თავღმერთი. Ну, ქალი, რომელსაც სურს, რომ დაფეხმძიმდეს, შვილი ყავდეს, ეს არკანი არის მათთვის. Ფიქრიანი ადამიანია, ემოციური ადამიანია. Ნახოთ, რა მოგიტანათ თქვენ. Ой. Რა მოგიტანათ ეს აი წეცა ეს კარტები? Რა მოგიტანათ თქვენ წარსულმა? Რამდენად ღირდა ამ წარსულის გავლა? Რა მოგიტანათ წარსულმა, ნახოთ. Რამდენად ღირდა ამ წარსულის გავლა? Რა მოგიტანათ და ნუ სულის ტკივილი, ნერვიულობა, ემოციები. ვიღაცა იდგა, ვიღაცა იჯდა უფრო სწორად, ან იდგა თქვენს გვერდით, რომელიც გამშვიდებდათ სულ აი ამ ხნის მანძილზე. Როცა თქვენ გადიოდით ამ პერიოდში, შეიძლება ეს ყოფილიყო და ან დედა, ვიღაც ახლობელი, რომელსაც გული შესტკიოდა თქვენზე. Შეიძლება დედა. მაგრამ ეს სიტუაცია დამთავრდა. დამთავრდა და გრძელდება ცხოვრება. ჩემოკარგებო. ხანდახან გაგახსენდებათ ხოლმე ეს ყველაფერი, მაგრამ რა? აი ამ პროცესებმა ასე ვთქვათ, დაასრულა თავისი მოქმედება და თქვენთვის ცხოვრება გრძელდება. Ეხლა უკვე სხვა პერიოდს გადიხართ, სხვა ვარიანტს გადიხართ.
ეს არის აქტივობის ვარიანტი, აქტივობის წლები, აქტივობის ხაზი და ინტუიციურობის. Თქვენ ამ გამოცდილებებმა შეგძინათ ინტუიცია, სიფრთხილე. Ძალიან ფრთხილად გადიხართ აი ამ ცხოვრების ხაზს. Აგრეთვე თქვენ გაძლიერებული ხართ გესმით, გაძლიერებული ამ ინტუიციით, ამ სიბრძნით, ამ ჭკუით და ამ გონებით. Თან შრომობთ, მუშაობთ, მუშაობით იკვალავთ გზას. Აქ ამოვიდა ძალა. Ძალა, თქვენ ისეთი გაძლიერებული ჩანხართ, რომ რა შეიძლება იყოს, რა შეიძლება მოხდეს ისეთი თქვენ ცხოვრებაში, რომ ვერ დაძლიოთ, ან შეგეშინდეთ, არც არაფერი. Კისერს მოუგრიხავთ ეგრევე. Situațias, am pirovnebeps. Abezar pirovnebeps. Mitor tkveni zala chansak. Nahot ekhla momavali. Es iqo tsarsuli. Momavali, rogor khedas momavals. Momavali tkveni, rogor khedas momavals. Იცით რა არის? Არ მინდა რომ არ მინდა რომ თქვენ ამ წარსულ თქვენზე ამ წარსულმა ისე იმოქმედოს რომ გაუხეშდეთ, ხასიათი გაგიუხეშდეთ. Არამც და არამც თქვენ აი ამ უსიამოვნო წარსულიდან უნდა მიიღოთ და უნდა გამოიტანოთ რაღაცა თქვენთვის სასიკეთო. სასიკეთო მომენტები, რომელიც გამოგადგებათ მომავლისთვის. Ხოლო რაც შეეხება ძველი ეს პროცესები, რამაც თქვენ გული გატკინათ, ეს ყველაფერი უნდა დატოვოთ წარსულში. თქვენ მომავალში გელოდებათ ძალიან კარგი რამეები. ხუთიანის თასები ჩანს, ბევრი კითხვის ნიშნები გაქვთ სხვადასხვაშორის. ბევრი კითხვის ნიშნები და ბევრი მერყეობა. რატომ? მერყეობა ეს არ არის კარგი სიმყარე კი, კი ბატონო. ექვსიანის თასები, ნახეთ, ისევ წარსულზე ფიქრი. Ან დროს მომავლის გზაზე ხართ შემდგარი და წარსულზე გეფიქრებათ. მომავალი მშვენიერი გელოდებათ, იყურეთ წინ. Ნახეთ, ღვთისფარველობა გაქვთ. იყურეთ წინ, შემოგარგებო, ღვთისფარველობა გაქვთ, ღვთისშეწევნა გაქვთ. Ყველაფერი რაც მოხდება, ღვთის ხელდასმით მოხდება. ათიანის ხმლები ამოვიდა, ეს როგორი სიტუაცია, იცით, რაღაცას ამთავრებთ. Რაღაცა მთავრდება. Შეიძლება გული დაგწყდეთ ამ რაღაცაზე, ან ვიღაცა გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან. Შეიძლება ძალიან დაგწყდეთ ამაზე გული, მაგრამ ძალიან შეგნებულად უდგებით, იმიტომ რომ ასეც არ შეიძლება გაგრძელება, გესმით? Სულ. Შვიდიანის ხმლები, კი ბატონო, აი, მთავრდება ღალატი, მთავრდება ტყუილები. ტყუილების პერიოდი კონკრეტული პიროვნებისგან. Სადაც არის მესამე პიროვნება, ანუ ურთიერთობა, სადაც არის მესამე პიროვნება ჩაჩხერილი. აი ეს ურთიერთობა მთავრდება, თქვენ ამთავრებთ. თქვენი ძალა, თქვენი ძალის ხმა, თქვენი სიმკაცრე თუ არ ვიცი, რაღაცა ისეთი ძალა გაქვთ თქვენ, რომ აი ყველას დასვათ თავის ადგილზე და ეტყვით, რომ მომშორდი, დამასვენე. აი ესე. Თქვენს მომავალში, როგორ ხედავთ თქვენს მომავალს, ნახოთ ერთი. Რა კარები გაიხსნებ, აი ესე გავაკეთოთ. Რა კარები გაიხსნება თქვენს მომავალში, 78 კარის ტარო. Რა კარები გაიხსნება თქვენთვის, 78 კარის ტარო. კონკრეტული პიროვნება გადის თქვენი ცხოვრებიდან. Ცხრიანის მონეტები ჩანს თქვენი კმაყოფილება ფინანსურად, კარიერულად. აგრეთვე როგორი სიტუაცია, იცით, ეს წარსულის განსაცდელი, წარსულის გამოცდილება, როგორც ეთყობა თქვენ არ ყოფნით სიბრძნისთვის. Თქვენ რაღაცა სიტუაციას არასწორად აფასებთ. Აი ეს გიშლით ხელს, რომ მომავალში სწორი ნაბიჯები გადადგათ. Არასწორი ნაბიჯები, აი არასწორად აფასებთ თქვენ რაღაცა სიტუაციას და ეს გეხმარება თქვენ, რომ მომავალში ზუსტი და სწორი ნაბიჯები გადადგათ. კი ბატონო, აი ეს ზუსტი და სწორი ნაბიჯები არის ზუსტად, რომ თქვენ მიგიყვანთ სამიანის კვერცხებთან. ეს არის სახელმწიფო სტრუქტურა, ეს არის სახელმწიფო დაწესებულება, სადაც თქვენ გექნებათ საქმე
და სათქვენოდ განვითარდება ეს საქმე. ეს შეიძლება იყოს ბანკი, შეიძლება იყოს სასამართლო. Ai ese, și el bai o samsahuri. Ai sami da zise buleba. Da, v-am nahot kmaropilit kven, ar solidan kmaropilin. Ki, s-a gutat haos misem tupleba strom, gai harot, da, gai tot, orianis amovida, isaris shehvedra, isaris gartoba, agretve, momoval su urept, sota ise echvit. Imitor, ეს გამოცდილება გაქვს, უკვე შეცდომა გაქვს დაშვებული. Ნახეთ, როგორ გიყურებთ თქვენ სამყარო. Სამყარო გიყურებთ როგორც სანდო ადამიანს, კეთილ ადამიანს. ფინანსურად არც ისე მდიდარს, მაგრამ სულიერად მდიდარ ადამიანს. Აი ესე გიყურებთ. Რამდენჯერაც დაეცემით, იმდენჯერ წამოგაყენებთ სამყარო და აფასებს თქვენში იმ სისუფთავეს, იმ სუფთა გზნობებს. Subta da mochi de puleba za da mine bismi ortul meu este fen gagașniat, ai stui se bebi. Ai stui se bebi gagașniat tkven. Agrat fet kven gazareps i cert helși, zalin sa interesu, zalin nu șnova gazareps, rașit skehmar gazareps da megobar sa tizent. Megobar sa gazareps e drulat. Svatășor sam oro gidgat kverci, da geubne patrom. Geo, ais miamiti da brihvuli tschovreba. Meshen gtavazob karg variants da dapikrti amaze. Tken rogor ghebulobt am karg variants. Khedavt ra am karg variants da tekhavt gangars. Rom ara es sashishia, rom ara es sachemo arari, rom ara me sheileba gdavigobo da ase shemdeg. Am dros es ari zalien kargi varianti, sheileba garegnulat garedan. Zalin seti sashishi mogechvenot, nu magalitat totalizatori, magalitat totalizatori an ragatsa iseti tamashis obiektebi, eseț arari gamoritsuli sheileba iqos eseț. Magra marto es arari ak. Ak sheileba iqos nu tkventvis rtuli sakme, gesmit tkventvis rtuli, tkventvis miugebeli sakme, romelsats gtavazobt samqaro da ukan ixebt. Aba vnakhot ramdenat tkvenia es sakme. Ragatongas tken ukan ixebt. Dabneuloba, kibaton, dabneuloba, ca tam sadit sanaga și rebit. Nu, es problema aris kvenshi, musaguare beli, da, argi iknebaro, muaguaro, timitoro, twiton, aise mutavaziba, zalian, argi chans. Shemdek vnahotaba, vnahot, gamartleba, moglet, gamartleba, gamartleba, chans, raindis tasebi. Dia, tkveni eciuebi da ragaz uimedoba mtavdeba da atianis tasebi. Atianis tasebi ეს არის ძალიან priat kargi arkani. Priat kargi arkani ragaz ai iseti bolos iseti dasasruli chanda, nu ragaz procesi mtavdeba gesmit. Sheileba es iqos tkventvis tkimneuli, magram mtavdeba da akhla ra unda knat ragaza procesi romis ganvitarda, ganvitarda, ganvitarda da miaghtsia dasasruls da damtavda, dasrulda. Ai es dasasruli procesi chans ak. Da, შემდეგ იწყება აი ეს ახალი პერიოდი. Ეს არის 10-იანის თასები, რომელიც თქვენ გელოდებათ. 10-იანის თასები პირდაპირ მნიშვნელობით შეიძლება ეს იყოს დაქორწინება, დაოჯახება, შეიძლება ეს იყოს ახალი სამსახური, შეიძლება ეს იყოს ჯანმრთელობა, ქირურგიასთან ვისაც აქვს საქმე, ქირურგია, ოპერაცია გადასარევად ჩაივლის, ვისაც გელოდებათ ოპერაცია და ასე შემდეგ. Ეს არის ფრიად კარგი არგანი გამარჯვების, იღბლიანობის, სამსახურის სამსახურში პოზიციის შეცვლის, უფრო მაღალ პოზიციაზე, ხელფასის მომატების და ასე შემდეგ. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ ჩემო კარგებო, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. Შეაფასეთ ვიდეო, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. Თითოეულ თქვენი ლაიქი უნიშნულოვანესია ჩვენთვის, თქვენთვის, ტაროსის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Ხოლო რაც შეეხება მათ ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ და ვთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 343. ვიმეორებ 599577 343. Დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და ვთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Am informații, tu ești nebt gaptchilebuli, anu șei iarahebuli. Aiese. Ce engaușare te se ghitaro, raze?
თქვენს ეხლანდელ პერიოდზე, თუ როგორ გზნობთ თავს, რა პერიოდს გადიხართ, რა გზას გადიხართ და თქვენი მომავალი. Შენიერი ინფორმაცია იყო, იმედის მომცემი ინფორმაცია იყო. Გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას. Კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში შეგიძლიათ დამირეკოთ და ონლაინში მოხდება ჩვენი გასაუბრება. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.